აი ძლევა მას ათამაშო გამოცდილება კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ და ვახსენოთ რომ ამ ახალგაზრდა ბიჭს კარგი პასი კირკიტაძე 1-1-ზე და გათანაბრდა ანგარიში 1-1 გავაშელიშვილი გოლის ავტორი 22 წუთზე ყველაფერი იწყება თავიდან ამ შეხვედრაში გამოიყენა კიდეც არაჩვეულებრივი გადაცემა ბრწყინვალე გადაცემა თამაშგარი მდგომარეობა აქ არ ყოფილა არც აქ და სუფთად ძებნიაური კარგად გამოშალა თამაში ახლა მარჯვნივ ძებნიაურმა კაპანაძე წინ გადაცემა კირკიტაძე ჩაწოდება საჯარიმოში და 1-2 ულამაზესი გოლი გავიდა ამ შემთხვევაში ლოკომოტივი დაწინაურდა 32 წუთზე სიხარულიძემ გაიტანა გოლინაცია ლამაზი დასასრული 1 შეხებით გაყინა ადგილზე შოუნაძე აქ სიხარულიძემ აი დააკვირდით მშვენიერი ბურთი კი ბატონო სიხარულიძე გოლის ავტორი კირკიტაძე მას რა კარგი პასი გაუკეთა თავის მხრივ სიხარულიძეს კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ თამაშგარეთს არ არის და ლოკომოტივი დაწინაურდა პირველივე ტაიმში შალვა ფურცხვანიძე ვლადიმერ ხაჩიძე მთავარი მწვრთნელი ლოკომოტივი კარში 25 ნომრით გიორგი მამარდაშვილი 40 ნომრით დავით უბილავა 5 მანდრონიკაშვილი 15 რატი მჭედლიშვილი აქ სახიფათო შეტევა ისევ კირკიტაძე ფლანგიდან შევიდა საჯარიმოში პასიც გააძვრინა და 3-1 3-1 ორბურთიანი გახდა სხვაობა ანგარიში და ისევ სიხარულიძე დუბლის ავტორი ხდება ამ დროისთვის ირაკლის სიხარულიძე 59 წუთზე ლოკომოტივმა მესამე ბურთი გაუტანა ქუთაისის ტორპედო ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა გამარჯვებისაკენ კარგად დავაკვირდეთ ამ შეტევას ვეღარ შეძლეს კირკიტაძის შეჩერება რომელმაც მოახერხა პასის გაკეთება და ეს იერიში საბოლოოდ გოლით დაასრულა ირაკლის სიხარულიძემ აი კიდევ ერთხელ ნახოთ ხსენებული მომენტი გაცდა ნადარაიას ერთი შეხებით გაუშვა ბურთი პასი უკან მჭედლიშვილს ზებნიაური რა კარგად ითამაშა აქ როგორ სახიფათო მომენტში სიხარულიძემ გააძვრინა ბურთი ლეო უნდა დადოს ლოკომოტივმა და დადო კიდეც 4-1 4-1 საოცარი ბურთი გაიტანეს ლოკომოტივის ფეხბურთელებმა და უკვე შეგვიძლია ვთქვათ ის რომ დღეს ლოკომოტივმა გაიმარჯვა. აქ ნახოთ კიდევ ერთხელ ეს ძალიან კარგად გააზრებულად დამუშავებული ორივე ფეხბურთელი რთული სათქმელია, მე მგონი გავაშელიშვილმა უფრო ალბათ. მე რაღაც ესე მომეჩვენა. ხო, კი, გავაშელიშვილ ოფიციალურად საიტზე. ხო, ესე იგი სიხარულიძეს გაუტანია ჰეტრიკი ირაკლის სიხარულიძეს შესრულებით და კიდევ ერთი ძალიან სახიფათო შეტევა კვლავ სიხარულიძე საჯარიმო მოედანში. არაფერი არ არის, თუმცა იმრანი და კიდევ ერთი გოლი გავა. კი, 5-1. 5-1 ხდება ანგარიში. ულად იმრანი გატანილი გოლის ავტორი. სხვა ამბა უტრიალებს. ტორპედო გატყდა. ამის თქმა შეგვიძლია. ეს არის რეალობა, რომ ტორპედო გატყდა. თორემ ასეთი სხვაობით ასეთი სხვაობა მათთვის არის უჩვეულო. 5-1. 71 წუთისთვის ასეთია. ანგარიში ჩვენ დაპირისპირებაში ულად უმრავლესი ბრწყინვალე მოქმედება აქ, რომელ